გამარჯობა, მე ვარ სალმა ხორგვანი, საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს სამართლის ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი. მოხარული ვარ, რომ 2025 წლის აპრილის სემესტრში საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტის სეუს სრულად დაფინანსებული გაცვლითი პროგრამის ფარგლებში სწავლას გავაგრძელებ გერმანიაში, პოცდამის უნივერსიტეტში. გერმანია სამართლის კუთხით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანაა. მისი სამართლებრივი სისტემა არა მხოლოდ ევროპაში, არამედ საერთაშორისო დონეზეც მნიშვნელოვან როლს თამაშობს და დიდი გავლენა აქვს საქართველოს სამართლებრივ მოდულზე. აქედან გამომდინარე, გერმანიის სამართლებრივი გამოცდილებების შესწავლა ჩემი პროფესიული და პიროვნული განვითარებისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. მიყვარს ახალი გამოცდილებების მიღება, ამიტომ გერმანიაში სწავლისა და ცხოვრების პროცესში მოლოდინები მაქვს, რომ შევიძენ ახალ უნარებს და გავიფართოვებ ჩემს ხედვას. საქართველოში დაბრუნების შემდეგ, როგორც უნივერსიტეტის იურიდიული კლუბის წევრი, გეგმავ ჩამოვიტანო ახალი იდეები და სხვადასხვა ღონისძიების სახით აქაურ სტუდენტებს გავუზიარო უცხოეთში მიღებული ცოდნა და გამოცდილება. სტუდენტებს ვურჩევ მაქსიმალურად გამოიყენონ უნივერსიტეტის რესურსები, ჩაერთონ სხვადასხვა საუნივერსიტეტო პროექტებში, განსაკუთრებით კი გაცვლით პროგრამებში. ვინაიდან ეს არ არის მხოლოდ ახალი ცოდნის მიღების შანსი, არამედ შესაძლებლობა განივითარონ ახალი უნარები, შეიძინონ საერთაშორისო გამოცდილება და გააუმჯობესონ პროფესიული კავშირები. ასევე სტუდენტებმა უნდა ისრონ მაღალ აკადემიურ მოსწრებაზე, ვინაიდან უცხოური უნივერსიტეტების უმეტესობა სწორედ ამ უკანასკნელზე დაყრდნობით აკეთებენ თავიანთ არჩევანს.